მოციქული იოანეს მესამე წერილი. უხუცესი საყვარელ გაიუს, რომელიც მიყვარს ჭეშმარიტებაში. საყვარელო, ვლოცულობ რომ ჯანმრთელად იყო და მიაღწიო ისეთ წარმატებას, როგორ წარმატებასაც შენი სულით მიაღწიე. ვინაიდან დიდად გავიხარე, ძმები რომ მოვიდნენ და დაამოწმეს შენს ჭეშმარიტებაზე, რომელშიც დადიხარ ჭეშმარიტებით. არ არის ჩემთვის იმაზე მეტი სიხარული, ვიდრე იმის მოსმენა, რომ ჩემი შვილები ჭეშმარიტებაში დადიან. საყვარელო, ერთგულად აკეთებ ყველაფერს, რასაც იქ მძმებისთვის, თანაც უცხოთათვის, რომელთაც დაამოწმეს კიდეც შენ სიყვარულზე ეკლესიის წინაშე. კარგ სიზამხვთის წინაშე, თუ ღირსეულად გამოისტუმრებ მათ. ვინაიდან მისი სახელის გულისთვის წამოვიდნენ და არაფერი აუღიათ წარმართთაგან. ამიტომ გუმართებს, რომ მივიღოთ ასეთები, რათა ჭეშმარიტების თანამშრომელნი გავხდეთ. ეკლესიას მივწერე, მაგრამ მათთან პირველობის მოყვარე დიოტრეფე არ ვღებულობ ჩვენ. ამიტომ, თუ მივალ, შევახსენებ იმ საქმეებს, ის რომ სჩადის. ბოროტხმებს რომ გვიყრის, თითქოს ეს არ კმაროდეს, ძმებსაც არ ღებულობს და მსურველებსაც უკრძალავს და ზდევნის ეკლესიიდან. საყვარელო, ბოროტს ნუ მიბაძავ, კეთილს მიბაძე. კეთილის მოქმედი ღვთისგანაა, ბოროტ მოქმედს კი ღმერთი არ უხილავს. დიმიტრის შესახებ ყველამ დაამოწმა და თვით ჭეშმარიტებამაც. ჩვენც ვამოწმებთ და თავადაც იცი, რომ ჩვენი მოწმობა ჭეშმარიტია. ბევრი რამ ქონდა შენთვის მოსაწერი, მაგრამ არ ვისურვე მელნითა და კალმით მომეწერა. ვიმედოვნებ, რომ მალე გნახავ და პირისპირ ვისაუბრებთ. მშვიდობა შენდა. მოკითხვას გითვლიან მეგობრები. მოიკითხე მეგობრების სახელდებით.